მოგესალმებით მეგობრებო, კიდე ერთი Roblox-ის ვიდეოთი. კიდევ ვიღებ 99 Nights in the Forest და დღეს ვეცდებით რომ გადავშვათ მართლა 99 დღე. წინა ვიდეოში ძალიან ფუფი გავაკეთე. მოვკვდი მეცხრე დღეზე, ხო, ვიცი, ძალიან ბანძი ვარ. მაგრამ დღეს მართლა ვეცდებით რომ გადავრჩეთ რა. მეგობრებო, როგორც დაინახეთ კიდე თმები შევიჭერი, კომენტარებში დაწერეთ თუ მოგწონთ ჩემი ახალი თმები. არ ვიცი მე, ნუ ცხელოდა აქ და მაგიტო შევიჭერი თმები და მოდი მეტი დრო აღარ დავკარგოთ და დავიწყოთ. სანამ დავიწყებთ, დამასუბსკრაიბეთ, მარტო 200-ზე ნაკლები გვაკლია 2000-მდე და გთხოვთ რა დამასუბსკრაიბეთ, ძალიან ცოტა გვაკლია მართლა. შემოვედით! როგორც ხედავთ, ალიენი მაქვს და რეიგანი რა შვება ეხა. რეიგანი. ყველაზე მაგარი რამე არის. ნახეთ რა მაგარია. ეგრევე კლავს. მოკლედ რეიგანი ძალიან მაგარია, ეს 100 ჯემად ვიყიდე, რა ვიცი. თითქმის ყველას ეს კლასი აქვს, იმიტომ რომ ძალიან კაი არის. თან გუშინ ახალი აპდეითი იყო და რაღაც თიმინგი ჩაემატა, რაც კიდე მომწონს და დღეს მაგასაც ექსპლორს გავუკეთებთ რა. და იმედია მე-6 დღეზე არ მოვკვდებით, ან მე-9-ზე. მოკლედ მეგობრებო, level 3-ზე ავიყვანეთ აქ როგორც ხედავთ და ეხა მოდი მაპს დავქრავთ, აბა მე მოვჭრი. იმედია მართლა არ მოვკვდებით რა, ესე ვარ, თორე ძალიან ცუდი იქნება. მაშინ უბრალოდ ძალიან მალე მოვკვდით და ცოტა ცუდი ვიდეო გამოვიდა. იმიტომ რომ ბანძი ვარ ამ თამაშში, მარტო 100 რაღაცა დღე მაქვს გადარჩენილი და კომენტარებში თქვენ მიწერდით, რომ ბევრი დღე მაქვს და თქვენთან ერთად გადავიღებო და რა ვიცი. შემდეგ ვიდეოში ალბათ ვინმესთან ერთად გადავიღებ რა. Username-ი დაწერეთ ოღონდ. ო, ჩესტიც ვიპოვეთ და აქ ძალიან ბევრი სკრაპები და რაღა, აუ, flashlight-ი. დებილობა არის. აუ, რამდენი რამე არის? კაი არის. ის ვიდეო თან ძალიან მოგეწონათ, ნუ ძალიან არა, მაგრამ პირველი დღე ძალიან მიქროდა და მეორე დღეს საერთოდ არ აიღო ვიუზები და არ ვიცი ეგ მოწონება არის თუ არა ზუსტად. მაგრამ ნახეთ რამდენი სკრაპი გვაქვს. შემდეგ crafting bench-იც დავქრაფთეთ. უკვე ესეთი ადგილი ვიპოვეთ, ეს კაი ადგილი არის, მაგრამ ყველაზე ბანძი ჩესტი არის, მაგაზე დიდი არაფერი. აი აქ ეს რო ცოტა ხნით არ, აუ, რევოლვერი! მოკლედ პელტ რეიდერიც მოვიდა და ეხა ბანიფუქებს ავაგროვებ, რომ მივცე. აუ, რატო არ აგდებს არც ერთი ბანიფუთებს? რა ჯანდაბა არის? ერთი 10 ბანი მოვკალი უკვე, რა ჯანდაბა ხდება? 3 წლის შემდეგ ერთი ბანიფუთი დავაგდეთ, როგორც იქნა. და ეხა უნდა ავიღო გუდზაკი თუ გუდექსი, არ ვიცი ზუსტად. კაი, მოდი იყოს გუდექსი, ჯობია. აუ, night is approaching არის და wolf pelt-ი არ მაქვს. მოვკლათ ეს. აუ, სად დავაცილე? უ, yes, yes! ჯანდაბა. ესეც ჩვენი დღე 4 და მეგონი კაი დრო არის, რომ აი ამ დაინო ქიდზე წავიდეთ. 626 მეტრი, კაი. კაი, ეხა ამების დამარცხება მომიწევს და ერთი წავიდა, ერთი მოვკალი, მე მეორე რეიგანით. კაია. ო, მაქვს უკვე. ჯანდაბა ტყვიები აუ. აუ, სად გადავრჩი? ესე ჩვენი ბლუქი და როგორც წინა ვიდეოში მოგვივიდა, ეგრე არ უნდა ვქნათ. ესე უნდა ვქნათ და ნელ-ნელა უნდა მოვიტანოთ. ეხა მართლა გავაღეთ. ჯანდაბა გუდექსი ამომივიდა აქედან, გუდზაკი რომ ამეღო ორივე მექნებოდა. ჯანდაბა. კაი, წავედით სახლში. ესეც გადავარჩინეთ. ო, რამდენი ვქრავითი? ერთი ის გვაკლია, რომ სანდიალი დავქრაფთოთ და კაი რამე არის. კაი, ვიპოვე მაგერთსაც. Cherry ვატებს ხუთ იმას, რა მაგარი რამე არის. Well, კოზისტერი ო, რამდენი მოუმატა? ქოალი და yes. კაი, გვაქვს 7 სკრაპი, დავქრაფთოთ. აუ, ვაიმე! ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. მშია, მშია. ვახ! ბიჭო, სად გადავრჩი? ჯად აბა კიდევშია. არის ხუთი. უფ. კაი, იეს, ეხა all belts-აც დავფრავთავთ, რაც კაი არის. ესეც აი აქ მიუდგათ. და კიდე ბევრი ხეები გვინდა, იმიტომ რომ საერთოდ გაგვითავდა და სკრაპებიც, რომ crafting bench სამი დავკრაფთოთ. აუ და good ზაკი მინდა საერთოდ მაგრად. მეგობრებო, ესენი მოვკალი ძალიან შორიდან, ეს ძლიერები რო არიან და ეხა ეს ჩესტი მაქვს გასახსნელი. ეს თან კაი ჩესტი არის და გთხოვ გუდზაკი. ო, ლეზერბადი, აუ გუდზაკი არ არის. აუ რევოლვერის ტყვიებიც გავითავდა, მოდი გადავტენოთ. და ძალიან ბევრი ეს რა არის, of course, პირველად ვნახე, კაი. აუ, დღეს ათაკს გვიკეთებენ. გვიკეთებენ მეგობრებო, ათაკს გვიკეთებენ და ცოტა ცუდი არის მოკლედ. თქვა ცუდი არა რა, ეხა იმედია გადავრჩებით. ძალიან ბევრი ისინი გვაქვს, რეიგანი, რევოლვერი და თან მარტო ორნი იმოვლენ და ძალიან ადვილი იქნება. მოვიდნენ, მოვიდნენ, მოვიდნენ. ა! Easy. კაი, კოლტის ჯემიც გვაქვს, ეს. თან ძალიან მშია. დროზე საჭმელი ავაგროვო, დროზე, დროზე, დროზე. წავიდა. ო, სკრაპი 8-ზე გვაქვს, რაც კაი არის. აუ, ქავერი ეს რა არის? სად ჯადაბაში არის? იქო ჩესტიო. კაი, მადლობა. მადლობა რომ მითხარით, რომ აქ ჩესტი იყო. თან ის ნერვებს მიშლიდა ეს ანქავ. უ! იეს! გუძაკი! კაია, კაია. თან ძალიან ბევრი ისინი გვაქვს. Broken fan-ები და ბოლტები და რაღაც სკრაპები. აქ ასვლა შემიძლია, მაგარია. მოკლედ, წინა ვიდეოზე რეკორდიც უკვე მოუხსენით. წინა ვიდეოში მარტო გადავრჩით 9 დღე. ვისაც არ უნახია წინა ვიდეო ნახოს. ვაიმე რა ცოტა მაქვს, ეხა დავხედე. ჯანდაბა. ეხა მოვკვდები. ვაიმე. ვაიმე, სად გადავრჩი? იეს, მოვიდა პელტრეიდერი. ორ წამ მოკლა ესენი, თორე მაგრამშია. ო ბიჭ, აბა ისეთი ცუდი არ არის, ცოტა დემეიჯს გაკლებს. კაი. აუ, რეინი დაიწყო. აუ, რამდენი სკრაპი გვაქვს? 14, იეს! ჩემო ვოლფ პელტი სად წავიდა? სად ჯანდაბაში არის? აი, აქ არ დავდე? აუ, კაი რა. აი, კიდე ერთს ვიპოვი. აი, აქ არის, კაი. მოკლედ, ესეც მივუტანოთ და სფერიც ავიდოთ. ავიღოთ. ეს რაში უნდა? თავიდან სპაუნდება ხოლმე. კაი, სფერიც გვაქვს. აი ეს აქ. ალფა ვოლფს ეხა ვერ მოგიტან, ძალიან ძნელი არის. მოკლედ, დამასუბსკრაიბეთ მეგობრებო, მარტო 200 გვაკლია და დაალაიქეთ ვიდეო. 100 ლაიქზე კიდე გადავიღებ 99 Nights in the Forest. და წინა ვიდეო თუ არ გიყურებიათ, უყურეთ მაგასაც და დაალაიქეთ რა და დააშერეთ ყველაფერი ქერით მოკლედ. აუ, ეს დიერი გახდა ეხა ისეთი. არ ვიცი, მაგრამ crafting bench სამიც დავკრაფთეთ და აუ, გუდბედისთვის კიდე ბევრი გვინდა. კაი, სკრაპებს წავალ და ვიპოვი. არა, გამომეკიდა. კაი. დილით წავალ, ბოდიშით. ხე მოჭერი რა, ეს ხე, მინდა. კაი ხარ. ვა! აუ, ხის აღება მინდოდა, კაი, არა უშავს. მოდი, ხე მომჭერი. მოდი, მოდი, მოდი. ეს ხე. კაი ხარ. მოკლედ ხეებიც მოგვიჭრა. ეს მეთოდი თუ არ იცით, ეხა გეცოდინებათ, ძალიან მაგარი მეთოდი არის ხეების მოჭრის. გათენდა და მოდი სკრაპები ვიპოვოთ რა. კიდე იმ ბიომში მივდივარ, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი სკრაპები არის. მარტო 0.001 წამით შევედი და უკვე 50 სკრაპი ვიპოვე. მოკლედ სკრაპები მოვიტანეთ და ორი ცალი სკრაპი გვაკლია რა, რომ გუდბედი დავკრაფთოთ და მერე შემდეგ ჩილდრენზე წავალ, შემდეგი დღე რო იქნება. იეს, იეს, სკრაპი. იეს, იეს და ქოალი. იქითაც ხედავ ერთ სკრაპს. აუ, მაგარ ადგილას მოვედი, აქ სახლიც არის. სახლში შევალ ბარემ და გავლუთავ. იეს, ბენდეიჯი. აუ, ბენდეიჯი რაში მჭირდება? მაინც ხო ვერავის ვერ ვაცოცხლებ. ჯადაბა. ხო, დებილობა. იეს, სკრაპი. იეს, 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 იეს. აუ! რამდენი სკრაპია? აუ, წავედით მალე, თორე შეიძლება მოვკვდე ეხა. აუ, რამდენი სკრაპი გვაქვს? არასდროს არ გაგვითავდება მე მგონი. ჩემი კაი. ეს ბოლტი ესე რატო დადის, არ ვიცი. ნერვებს მიშლის. ო, 19 სკრაპი! მოკლედ, ყველაფერი ავაგროვე და ეხა good bed-იც დავქრაფთოთ. Yes. თან გათენდა. აუ, რა კარგად მოვასწარი. Yes! ძალიან ცოტა დამაკლა და ვეღარ ავიღებდი აი ამ good bed-ის. აუ, აიღებს? გთხოვ, გთხოვ. Yes! სამი ბედი. კაი, ეხა წავალ ბავშვზე, ოღონდ ჯერ ბევრი ფუდი გვინდა მეგობრებო. აუ. ჩემ ხმას ყურადღება არ მიაქციოთ, მოკლედ მივდივართ ბავშვთან. აუ, მეორე ბავშვთან ცოტა არ ვიცი. რეიგანი ხო მაინც მაქვს. მოკლედ აქით არის და წავედით. აუ, ჩემი ხმა რა მჭირს. ჩემი კაი. Broken microwave. აუ, ჯანდაბა. აი, ჩემ. შემდეგი ლეველი უნდა ტიპს. მოვკალი, მაგრამ ეხა შიგნით შევალთ, არ ვიცი, აუ ვერა. ჯანდაბა. ეგ ნიშნავს, რომ შემდეგზე უნდა დავააპგრეიდოთ. ყველაზე ცუდი რაც შეიძლება მოხდეს. ისე ბევრი საჭმელი კი ავიღეთ, ჯანდაბა. აა! ვაიმე გული გამიხეთქა ტიპმა. ე ფუელ კონსტენტერი, მადლობა. ვაიმე, აუ მომსდევს ჯანდაბა. აუ რამდენი ის გვაქვს აქ? ამდენი საიდან ავიღე არცზე არ ვარ. მოკლედ მეგობრებო, მეც არ ვიცი ამდენი სკრაპით რა უნდა გავაკეთო. თქვენც არ იცით, მეც არ ვიცი. არ ვიცი. აი რამდენჯერ ვთქვი ეგ სიტყვა, მაგრამ აი არ ვიცი, მართლა არ ვიცი. ამდენი სკრაპით რა უნდა ვქნა. 21 სკრაპი და არ შერდება. კაი, lightning rods დავქრაფთავ, იმიტომ რომ აქ ახალი ბაგი არის მეგობრებო. რომ ვერ ხედავე lightning rods-ზე თუ ახვალ ისინი რა ქვია. ვიღაცები ვერ ხედავენ რა, კულტისტები და რაღაც ეგეთები. ჭალა. აუ ეხა არ მითხრა რომ ვერ ავდივარ. იეს, ავდივარ. იეს, კაი არის. ჯანდაბა ხუთზე გვაქვს. ვაიმე. აუ, მაგარი აზრი მომივიდა. ეს ახალი ბაგი არის. ნუ ბაგი არა, მაგრამ აუ, რატო დავქრაფთე ის ეხა ისინი აღარ მაქვს. 1 2 wood rain-ებს თუ დაქრაფთავ ესე. ერთი wood rain-ი და მეორე wood rain storage, ესე. შიგნით შესვლა შეგიძლიათ და ვერაფერს ვერ გიზავთ, ვერაფერი. აუ, კაი, მეტი wood rain-ები გვინდა. მე მგონი მართლა დაგვერხა. ათაქი არის თან და ჩამქრალი გვაქვს ეს. მოდი ავავსებ უცბად. არა, არა. არა. გაქრა, იეს! არა, ჯანდაბა. ვახ, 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 ვახ! ვახ! ალფა ვულფი მომსდევს. ვახ! აუ, ამ ალფა ვულფს როგორ შემოვიდა, ხო ჩამქრალი არის. აა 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 აუ, ალფა ვულფს რაღა უნდა აქ? ვაიმე. ეს არა, კემპფაიერი! ჯანდაბა. ეხა მართლა დაგვერხა. აი მას ვესტური? ია. ბლა ბლა ბლა. აუ, hungry ვარ თან. აუ, მართლა დამერხა. იმან ალფა ვულფ ფელთი დამიგდო, კაი არის. ეს მოკვდეს. ჯანდაბა. აუ, ეხა წრეებზე როგორ უნდა ვირბინო ესე ამდენი ხანი? აა! იეს, კიდე კაი გათენდა. ვახ. იეს, კაი არის. ვაიმე! გთხოვთ, გამომიწერეთ მეგობრებო, სად გადავრჩი? რევოლვერი ამო მადლობა. აუ, რევოლვერი ხო მქონდა, ძალიან დებილი ვარ. არა! აა! დებილი ვარ. აა! კაი, 23 დღე გადავრჩით რა. 29 უფრო სწორედ. გავაკეთო? აი, არა. მოკლედ გამომიწერეთ მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო და არ ვიცი. მოკლედ მეგობრებო, სანამ წავალთ, გუშინდელი წინა ვიდეოს დონატიროები უნდა გაჩეროთ. ვიღაცამ დამიდონატა აქ. დამიდონატა 15 რობუქსი, აი ვიდეოც დაწერა. კიდევ ვიღაცამ დამიდონატა 15 რობუქსი, მაგისთვისაც მადლობა, კიდევ ვიღაცამ, ეგ უკვე ავიღე, მაგისთვის ბოდიშით. 305 რობუქსი უკვე აღებული მაქვს. თქვენც თუ გინდათ ამ ლისტში მოხვდეთ და შემდეგ ვიდეოში მოხვდეთ. აი ამას უნდა დააჭიროთ, მოკლედ გაჩვენებთ რა. აი ეგ ესე ჩაწერთ, please donate. პირველივე თამაშში შეხვალთ. მერე რო შეხვალთ აი ამ თამაშში მეგობრებო. მოკლედ რო შეხვალთ ამ თამაშში, მერე გიფტებს დააჭერთ. აქ ჩემ username-ს ჩაწერთ, ჩემი username ტატო 8901, ესე ჩაწერთ. იმას დიდი ასოებს და პატარა ასოებს მნიშვნელობა არა აქვს. მერე აქ დაწერთ ვიდეო ქართულად, gifts დააჭერთ და აი ეგ ამოგიდებთ ჩემ მუვს. და ვინც დამიდონატებს Robux 59-ზე მეც, აი 59-ზე, ანუ 99-ზე მეც, ნუ 59-ზე მეც ვინც დამიდონატებს დავიმატებ და ანუ პატარებს ვინც დამიდონატებს, პროსტა შემდეგ ვიდეოში მოხვდება. 59-ზე მეც ვინც დამიდონატებს, შემდეგში ვიდეოშიც მოხვდება და დავიმატებ კიდევაც ფრენდებში. მოკლედ, კაი ლაქი და მაგაზეც კარგად რა. და კიდე 2000 subscriber-ზე ვათამაშებ 100 Robux და მაგაზეც კაი ლაქი. და მეგობრებო, კარგად დაგემშვიდობებით, დამასუბსკრაიბეთ, 2000-ზე მალე უნდა ავიდეთ. აი ამ თვეში თუ ავალ, ძალიან გამიხარდება და კარგად.